სიყვარულით გაჟღენთილი ხეებს ვეჩურჩულები, ჩერხომ არ გამომკვდარ ხარ, რატომ მე წუწუნები მე. არის 12 წლის მღერის წერს ლექსებს, წიგნებს, რომელსაც უმალე გამოვცემ, რომელსაც ასევე ჩაუტარე პრეზენტაცია. კიდევ ხატავ, ეხლა ერთი კვირაა ცება. როცა რაღაცა დიდი ემოცია ჩემს გულში, აი მაშ მოდის მუზა. რაღაც ნაირი გრძნობაა, როცა შენ სამშობლოზე წერ ლექს. რადგან როცა შენ სამშობლოზე წერ ლექს, შენ შენი შინაგანი სამყაროდანაც კი გამოდიხარ. ჩემთვის ჩემი სამშობლო მე მირჩევნია ყველას. რადგან ჩემი სამშობლო შეიძლება არის პატარა, მაგრამ არის ძალიან საყვარელი. ბევრი კარგი კეთილი ხალხი ცხოვრობს, ბევრი გენიოსი ცხოვრობს და ამიტომ ჩემი სამშობლო არის ერთი დიდი სიყვარულის ბურთი. მე მწამს უფალი დაგვიბრუნებს ხმებს, მე მწამს ჩავიხუტებთ ყველა ჩვენ ძმებს, მე მწამს ტკბილად ჩაგვისინებს მზე, მე მწამს გაიღვიძებს სამყაროს დღეს. აი ეს არის ჩემთვის საქართველო. წესიერი, განათლებული პიროვნება. როგორც სლიანობაში ცუდი მეგობარი ნამდვილად არ ვარ, მაგრამ ეს იდეალური მეგობარიც ვარ თქვენი არა, მაგრამ მეგობრების შერჩევა მე ხერხემ. Radiohead-ის რეპერტუარმა, ამან რამდენიმე, რა თქმა უნდა, ჩარკვიანის რეპერტუარმა იქონია ძალიან დიდი გავლენა და რა სიმღერასაც ვაცულებ, მახო იქონიოს და იქონიოს. ჩემი დაწერილი სიმღერა, სახელოზე ჩრდილი. ჩრდილიან გზას მიუყვები ფოთლებიან ამებით, ესი სიყვარული არის, არ ჭირდება წამები, სიყვარულით გაჟღენთილი ხეებს ვეჩურჩულები, ჩერხომ არ გამომკვდარ ხარ, რატომ მე წუწუნები მე. შეიძლება ნებისმიერმა ადამიანმა დაგივიწყოს, აი ნებისმიერმა, მაგრამ რაც არ უნდა გააბრაზო ადამიანი დედა და რაც არ უნდა აწყენინო დედას ყოველთვის აყოლები გულში და ეს მაგ სულ დამახსოვრებული და ამ მიზნით დედა ჩემთვის არის ასევე ის ერთადერთი რაღაცა ოქრო, რომელიც ყოველთვის მიკეთია. არა ხელზე და არა ყელზე და არა სადმე, არამედ გულში მიკეთია. ამიტომაც დედა ჩემი ყოველთვის იქნება ჩემთვის გულში, ამიტომაც დედა ჩემი არის ის ერთადერთი ადამიანი, რომელიც არასოდეს არ დამემწყება ამნეზია, რომ ზამემართოს. უი, ჩვენ მინდა გითხრათ, მეგრელებს ხო არ ეწყინებათ? არ ეწყინებათ, ხო? თან ბებია ჩემიც მეგრელია. დედა შენის ბიჭი არა ხარ? მელომანიაში და რანინიაში რომ გამოდია და რამღერა და რაღაც იმღერა. ერთი მინდა, რომ ვიდეო ჩემი ბიჭი არის ემიგრანტი. ჩემ ვიდეო რო ჩაუწერა, არ გინდა? დიახ, უბრალოდ ამ კურსას. არა, ეხლა მე ჩაუწერე, ეხლა დრო არა მაქვს, მე სამსახურში მიგარება. თანწნებები მაწუხებს და არ მაწვალო გეხვეწები რა. ხო და მირეკავს დედა ჩემი და დედა ფოტოს ვიღებ ერთი წუთი და რა დროს ფოტოა გეჩქარება ეხლა და დედა ერთი წუთი ადამი გინარი დამალაპარაკე მე მეტყვი ყველაფერს. არა, დედა ჩემია მეტყვი მეთუ დედა ან ძალიან ხო კარგი კარგი გინარი ერთი ფოტოს გადაღებას არ მაცლია, ნუ რანაირი ის არის კაცო, ცხოვრება. ეს რა დედას მოუყვევი, კიდევ კაი მეგრელი შეხვდა. რაგან თვითონაც მეგრელი. დუდუმ. მადლობა.